ესე იგი როგორ, ესე იგი აი არ ვიცი, არ მომასვენა რა, არ მომასვენა ამ აფროდიტემ რა. როგორ გავჩნდი გინდა თუ არა მითხარი. ხედავ უკვე როგორ გაიზარდა და დაჯექი მოგიყვე, დაჯექი. ესენი არ მოსულან ხედავში. არ მოსულან ჯერ, ხო და რას მეუნება ეს აფროდიტე? როგორ გავჩნდიო ეხლა მომიყევიო. ხო იცი მაგან თუ რაღაცა აიჩემა, ვერაფერს ვეღარ გადაადგებ. რა უთხარი რა, რა უთხარი? ხო, აი დაფნის გვირგვინში გიპოვე თქო, რა მეთქვა აბა ეხლა? რა ვიცი ეხლა. რა სხვა რა უნდა მეთქვა აბა? არ აპირებენ ესენი მოსვლას. შენ ახალი ამბავი არ გაგიგია? აბა. პერსეფონე რომ მოუტაციათ, იცი? პერსეფონე? მოიცა კაცო, აბა პერსეფონე რომელი? პერსეფონე კაცო, ისი რა ქვია, ნოდარას გოგო. პერსეფონე. ნოდარა რომელია ეხლა მაიცადე შენ? აკროპოლისთან როგორც კი ჩაუხვევ. ხო. ჰეროდეს ბუტკა რო დგას სვეტოფორთან. ხო, ხო. მისიაზე რო გამოგვაქვს, აი მან. რა მოუტაცია? მაგას არაყი აქვს, კაი. ვინ მოიტაცა, ვინ არის? ვინ მოიტაცა ვიღაცა უბედურ. რა მოხელე ნაჩალნიკი არის, ვინ არის? რა მოხელე ნაჩალნიკია, ჩემო ბატონო და ქვესკნელის ღმერთი ყოფილა. რა არის ახლა რა რა პროფესია არის ახლა ეს ქვესკნელის ღმერთი ახლა? ხო. რა არის ვითომ, მაგრამ პრინციპში იმ ქუჩაში დგომას და იმას კი ჯობია იმ რაღაცა რასაც აკეთებს. ქვესკნელში იდგი, არ ჯობია? ხო, საქმეს თუ აკეთებს ეხლა რა ვიცი. დიოგენეს ამბავი გაიგე შენ? დიოგენეს ამბავი არაფერი. არ იცი? ო, არაფერი პრესას ვეცნობი, არაფერი. ო, დიოგენე რო გაკაცდა და გადაირია, არ იცი მე? კაცო. არ იცი რა ეს აუვარდა თავში კაცო. მომისმინე მეო. მეო ეხლაო სხვა კაცი ვარ უკვეო და ამ კასრში ცხოვრება აღარ მეკადრებაო, ესე თქვა. კაი, კაცო. ამ 100 ლიტრიან კასრში მე ვეღარ ვიცხოვრობ ტონა ნახევრიანი კასრი აუღია მუხის გენაცვლე და ცხოვრობს იქ არ იკლებს არაფერს. გაიგე? ხედავ. გაიგე? აი ესეთი კაცია. ხო, ავარდნილი აქვს თავში. აქედან მომისმინე. რა უნდა გითხრა ეხლა შენ? რა უნდა გითხრა? ე რა, რა მოიტანა? ეს მინდა რომ კითხო ახლა შენ იცნობ მაინც და მოეწონება სიკლოპთან მივდივარ დაბადების დღეზე. ხო. ხო, და მოეწონება ესა? ისე არა. ხო, ისე რა, კაია, რა გინდა? რა გინდა რა, ნამდვილი რეიბანი არის ესა. რა უნდა გითხრა? ე ამ ქვესკნელის ღმერთს რომ მოუტაციე ეს გოგო კაცო ჩვენი ნოდარის. ხო. ჭამენ თურე ერთმანეთს, ვერ იტანენ ვერა, ერთმანეთს ვერ იტანენ თურმე. მოიცა კაცო, არ უყვართ ერთმანეთს. არ უყვართ გენაცვალე ერთმანეთს თურმე ჭამენ და ვერ ეგუებიან და არ ვიცი. არ უყვართ ერთმანეთს თურმე. არ მერე მე რომ მეუბნები მაგას. ხო. ის ვაჟბატონი რას აკეთებს? სიყვარულის ღმერთი ვარო და ეროსი. ბატონი ეროსი, სიყვარულის ღმერთი. რატო არ მივიდეს ბავშვებთან და შეაყვაროს ერთმანეთი? მაგის კაცო ჭურში ზიხარ? ჭურში ზიხარ შენ? არა კაცო. ჭურში ზიხარ შენ? რა ხდება რა არის? აბა მითხარი რა ხდება? რაღა დროს ეროსია კაცო, აკროპოლისში რო შევარდნენ დაფნის გვირგვინით და გადადექი, გადადექიო რო ყვიროდნენ. აბა მერე? მის მერე აღარ არის ეროსი კაცო, წავიდა მის მერე ეროსი. ხო, არც მე გამიგია მაგის. რევოლუციის მერე ეროსი არ მინახავს მე. აბა. აღარ ყოფილა ჩვენთან თანამშრომელი, თურმე წასულა, აბა. აი კაცო. აბა. აბა ეგეთი ამბავი, აბა. ისე მართლა ეს დიოგენე რაღაც რო ამბობდი შენ რო რაღაც თავში აუვარდაო და რაღაცო იმ დღეს ვნახე თეატრონში ვნახე კაცო იმ დღეს არაფერი არ ეტყობოდა ახლა ისეთი რო თქვა რომ განსაკუთრებული. სად რომელ თეატრში იყავი? დადიხარ ხოლმე? თავისუფალ თეატრონში კაცო. ხო. თავისუფალ თეატრონში სხვათა შორის არაჩვეულებრივი სპექტაკლია თავისუფალ თეატრონში. კაი, არ გადამრიო რა. არაჩვეულებრივი უნდა ნახო. რა სპექტაკლია რა, მითხრა. გითხრა. ე რა სპექტაკლი გადის იცი? ხო. ზეწრების თაობა გენაცვალე. აბა ახალია ეტყობა. ზეწრების თაობა არის, უნდა ნახო, უნდა მიხვიდე, ესე კი არ არის, აბა. კაცო, სად არიან ესენი? მაგრამ მოდის გონია ისა. ვინ მოდის? ესა ბატონი ივანე. ო, მოდის, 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 მოგონი მოდის. გრიგოლიუსი, გრიგოლიუსი. ვასილიუს! ვასილიუს! მოდის, მოდის. როგორ მიყვარს კრების გახსნა? დაბრძანდით ვანიუს. ვანიუს დაბრძანდით. დანარჩენები სად არიან? არ მოსულ, აგვიანდებათ მოვლენა. სია მოვიკითხოთ. ზევსი სად არის? ზევსი ვერ მოვა დღეს. რატო ვითომ? კიევშია, გაფრინდა. იმას იუშენკოს უნდა შეხვდეს, რაღაცა ეტყობა, საქმიანი ისა აქვთ და ჩაფრინდა იქ კიევში. კარგი. ჰერკულესი სად არის? ჰერკულესი დიდოვანიუს თურმე ავეჯის გადაზიდის სერვისი გაუხსნია და იქ მუშაობს. მაგ საწყას ისევ ავეჯს ათრევინებენ, არა? არა, ეგ ძირითადად სარეკლამოში მუშაობს. იმას აცხადებს 25 60 60 ავეჯის მაგას აცხადებს და ძირითადად სარეკლამოშია. გასაგებია. აქილევსი? აქილევსიზე გაიგეთ? რა მოუვიდა აქილევსის არ იცით რა მოუვიდა? სად არის აქილევსი ბატონო? არ იცით აქილევსის ამბავი? ვიცი. მე არ ვიცი. რა მიკვირდა რო არ მკითხა, რატო არ აქილევსი ეს გადარეული, ხო იცით მაგისი ამბავი, ეს ქუსლი რო ქონდა, სუსტი ქუსლი. ხო. კი, გავარდა ომში თურმე, გაიგიჟა თავი, აუ და ვიომო ვიბრძოლო, ფეხში შველი გატანტალდა, წავიდა. გაცივდა ექა ეს ქუსლი გაუცივდა, გენაცვალი არ მიაქცია ყურადღება, იქედან ფილტვების ანთება წამოვიდა, არც წამალი დალია, ნემსო მე არ გავიკეთებო და მოიკლა თავი. აი. აი, აქილევსზე იფიქრებდი შენ მაგას? ჩემი თემიდა სად არის? თემიდა, თქვენი თემიდა დიდოვანიუს ვენერა რო ყავდა რომაელი დაქალი. რომაელი დაქალი შეუძლოდ გახდა თურმე და წავიდა მის სანახავად. რა ჭირს ვენერას კაცო, ვენერას რა მოუვიდა? ვენერას თურმე ხელი მოუტეხია ვენერას. რომელი ხელი? ორივე, მაგრამ მარჯვენა უფრო მოუტეხია. და სანახავადაა წასული. რა გამოდის ყველა ავად არის ესე გამოდის რა. თქვენ როგორ გადარჩით? ჩვენ ასკეოპოლისმა გადაგვარჩინა. გიხდებათ ეს ახალი ის გიხდებათ ძალიან. ეს ზეწარი რა კარგია ძალიან გიხდებათ. მადლობთ, მადლობთ. თქვენ ტანზეა ჟატი არის, ჟატი. ვაიმე სად შეიძინეთ, სად? ჟატია. სად შეიძინეთ რა კარგია გიხდებათ ძალიან. მაკედონიის სახლში შევიძინე. მაკედონიის სახლში მაკედონიის სახლში შევიძინე, ძალიან არაჩვეულებრივი ფასები არის. ფასდაკლებაც არის, ყველაფერი, რავი, ყველა მანდ იცვავს. ყველა მანდ იცვავს. ვინ კარგია, კარგია. საშკა მაკედონელი მანდ იზმანება. მართლა? საშკა მაკედონელი მანდ იზმანება, აბა, აბა. ხო და აბა მომიყევით ეხლა რა ამბებია ჩვენთან. აბა, რა გაინტერესებთ? რა ხდება? რა გაინტერესებთ, აი კერძოდ არგონავტების რა ისმის? არგონავტების რა ისმის? ეხლავე მოგახსენებთ, ესე იგი. არგონავტებმა დარეკეს, ჩავედითო, მშვენივრად ჩამოვედით აქამდეო, ჩასულან კოლხეთში, მაგრამო ტრეფიკინგის მსხვერპლები გავხდითო. კი ბატონო. პასპორტები წაგვართვესო, გვახნევინებენ მიწასო, აქ ერთ ამბავში ვართო, შრომობთო ესეო და მუშაობთო, მეც არაფერს არ ვაკეთებთო. სხვათა შორის დიდოვანიუს აიეტის კმაყოფილები არ არიან, ძალიან აწყენები არიან აიეტზე, ძალიან. რატო? რაც აიეტმა ნტვ ფუტბოლი გაგვითიშა, ვეღარ ვიტანთ მაგათო. ვეღარ ვიტანთო? ვერა, აი ესეო, აი ესე. იაზონისგან რა ისმის? საწმისზე თქვა. საწმისზე თქვა, რომ მითხარითო, რომ ოქროს საწმისი წამოიღეო, ჩავედი, ოქროს საწმისი არ დამხვდაო, ვერცხლის საწმისი ყოფილა, ხო და ამ გამყიდველს უთქვია, რომ ოქროს საწმისი მაქვს თუ ცეცხლის მრქვეველ მციურისთანო, გაქცეულა გამოვიტანო დამელოდეო და ელოდებიან ეხლა. ქართველ ტყვეებსაც ჩამოვიყვან კიდევ მაგანო, რა ქვია მაგას სადაო, საბერძნეთშიო? საბერძნეთში რა ქვია მაგას კაცო? ხო, იაზონა, იაზურად თან. აი ესე ჩამოვიყვანო ესეთ რა იაზურად. ქართველი ტყვეები კაცო. რა ვიცი ახლა ხო ის თავისით ჩამოდიან აქა. ხო. ხო, რა ვიცი აბა. თავისით ჩამოდიან აქა. ესე უთქვამს, ესე უთქვამს, აბა. აბა ეხლა ტროას ამბები მომახსენეთ, რა ხდება ტროაში? ტროაში ეხლა რა ხდება? ალყა გვაქვს შემორტყმული, ალყა შემოვარტყით, ხო და იქედან გვეძახიან, თქვენო არა ხართო მართლებიო, ესე უსამართლოდ მოგვივარდითო, ომი აგვიტეხეთო, თქვენო საერთოდ სამართალი არ გაგაჩნიათო, არაფერი საერთოდ და თქვენს თემიდას რა უთხარი მეო? რაო? თქვენს თემიდას რა უთხარი სამართალი არ გაგაჩნიათო. ანუ თქვენს თემიდას რა უთხარიო, არა? კი, ესეთი ძახიან იქედან ჩაკეტილები არიან ყვირიან. იცი რა გადაეცი მაგათ? მაგათ გადაეცი ყველამ თავის ბოს თემიდას მოუვარდო. მართალი ხარ დიდოვანიუს. მოუვაროს თქო. მართალი ხარ. ესე იგი ტროას ვერ ვიღებთ. რა ვიცი ახლა მე ალყაში ტროა აუცილებლად უნდა ავიღოთ. რაღაც გეგმები რამე გეგმები გვაქვს? მე გვაქვს. აბა რა გეგმა გვაქვს? დიდოვანიუს. თუ ამას გეგმა ქვია ეხლა რა. ახლა ვერ ვიყევი ყველაფერს. ესე იგი გეგმა მაქვს ესეთი დიდოვანი ურს. სათაური ნახეთ, ჯერ სათაურს გაეცანით. მოყევი, მოყევი. ტროას ბლინჩიკი. ტროას ბლინჩიკი, ხო იცით? ბლინჩიკი რომელი? ბლინჩიკი. ქორწილებში რომ შემოაქვთ ხოლმე? ხო. ოთხ-ოთხი რო დევს თეფშზე. ხო, ეგ არის, ეგ არის. ხო. აი, ხო, ვიცი, ბლინჩიკი ვიცი. ხო და აი ესე წარმოიდგინეთ ბლინჩიკის ესეთი ცომი, წარმოგიდგენიათ? ხო. მერე? აი ესე ამ ცომში ესე იგი გავახვევთ ნაჩინკად რა, ჩვენი ჯარი იქნება ნაჩინკად, ესე გადავახვევთ. ჩვენ ჯარისკაცებს ესე გადავახვევთ და წავიღებთ და იქ დავდგავთ ისე სკარებთან დავდებთ ესე. შიგნი იქნებიან ესენი ჯარისკაცები შიგნით. მერე მერე რა, ჩემო დიდო ვანიუს და სუნი ხო ეცემათ იმათ. სუნი ბლინჩიკს კაი სუნი აქ. სუნი ეცემათ და ხო შეიტანენ ამას შიგნით ბლინჩიკს საჭმელად. ხო. ხო და ამოცვიდებიან ჩვენი ჯარისკაცები და დაუწყებენ ესე სულ ხმლებით აკეპავენ. რას იზავენ ბოლოს? ხმლებით აკეპავენ სულ მაგათ, სულ ეს რას უზავენ? როგორ, ესე? ესე აკეპავენ, სულ აკეპავენ მაგათ ხმლებით. ვაიშე საცოდავო. შენი გეგმა გამაცანი? ხო, ეხლა გეგმა ეს თუ გეგმა ეს არის. მე ესეთი მე მართლა გეგმა მაქვს დიდო ვანიუს. ესე იგი რას ვაკეთებთ ეხლა? მე დარწმუნებული ვარ რომ გაამართლებს ეს. ესე იგი ტროას ტაშტი ესე დავარქვი მე ჩემ გეგმას. ესე იგი ტაშტს ავიღებთ უზარმაზარ ტაშტს. მივიტანთ საღამოს ამათი ქალაქის კართან, ჩავასხავთ თბილ წყალს, რომ მოსაღამოვდება, მაგათ დაბანა ხომ მოუნდებათ, მაგ ქალბატონ ტროელებს, კაცებს, რა ვიცი რაც არიან, ტროელებს და ესე იგი ამ თბილ წყალს რო ჩავასხავთ ტაშტში, ამ წყალში ჩავმალავთ ჩვენს ჯარისკაცებს, მებრძოლებს, ნაცადე. ჩავმალავთ ამ მებრძოლებს, ესე იმათ გაუკეთებთ ესე შლანგებს რაღაცეებს რო ისუნთქონ იქედან. რო დაღამდება, ესენი ხო გამოვლენ რომ დაიბანონ, ფეხების დაბანა ხო მოუნდება? მერე, ხო, მერე. შეიტანენ ამ ტაშტს და ამ თბილ წყალში რო ჩაყოფენ ფეხებს, ჩვენი ჯარისკაცები ამოცვიდებიან და ესე ფეხებს დაუცემავენ, ასე დაჩეხავენ, დახოცავენ სულ ყველა და გაგვიღებენ კარს და გავიმარჯვებთ. ესე ამოხდებიან და დაჩეხავენ რა. დაჩეხავენ ესე დანებით, ესე ხო, დაერევიან, დაჩეხავენ. ამ შლანგებს გადაყრიან მერე. აჰა, შლანგებსაც გადაყრიან. ხო, ჩემები კიდე ამოცვიდებიან ბლინჩიკებიდან და ბლინჩიკებიდან აი ესე დასერავენ, ჩემები ბლინჩიკებიდან სერავენ, ასე შერავენ. ხო, ესე იგი ამოვლენ და დასერავენ. შეჭამე ეს ეხლა. ხო, შეჭამე. შევჭამე, წეღან ვჭამე. ჩემი აზრით ტროა უნდა ავიღოთ ცხენით. ცხენით რატო ეხლა? ცხენით რატო მაინც ბლინჩიკი არ ჯობია, ბლინ, კაი სუნია. კაი სუნია. ცხენით, იმიტომ რომ წიგნში ეგრე წერია და. ხო. რა ვიცი ეხლა თქვენ იცით. წიგნში ეგრე წერია და აბა ეხლა ხო არ ნაკითხი, ნაკითხი ჩემთვის არ მნიშვნელოვანი ცხენი იქნება თუ ბლინი იქნება ტაშტი რა ვიცი. დავსეროთ, მოუგოთ ომი. ეხლა მომახსენეთ რა ხდება ესეთი ოლიმპიურ თამაშებზე. ოლიმპიურ თამაშებს რაც შეეხება ეხლა მე გეტყვით. ესე იგი, 4 წლით გადაიდო, იმიტომ რომ სტადიონი არის გასარემონტებელი, ეს სარემონტო სამუშაოები გაგრძელდება 4 წელი, მაგრამ ბადრიუსმა განაცხადა, რომ მეო ჩემ თავზე ვიღებ ამ ამბებსო და მე მოვაგვარებ ყველაფერსო. აი ესე თქვა ბადრიუსმა. ბადრიუსი რას ეყოფა მაგას, კაცო? მაგას მარტო ბადრიუსი კი არ უნდა. მაგას უნდა ივანიუსი, ჭყონიუსი უნდა, რჩეულიუსი უნდა, ხვავის ღმერთი უნდა. ხვავის ღმერთი სად არის? ვინა? ხვავის ღმერთი. ხვავის ღმერთი. არ იცი ხვავის ღმერთი ვინ არის? ხვავი რა? ხვავი რა არის? ხვავი. აა, ხვავი? ხო. ხვავი როგორ არ იცი? 300 წელი რო ცოცხლობს ხვავი. შავი რო არის, შავი. ხვა, ხვაო. პატარა ხვა-ხვალები რო ყავს. მე საცოდავ, მე ფერი. ხვაო. 300 წელი ეგ არ არის ხვავი? ხვაო, ხო. შენ საცოდაო შენ, ა? ხო. მოკლედ ესე, ის უნდა ხვავის ღმერთი რაღაც იქით აქეთ. ეხლა რა ხდება? წადი ეხლა შენ იმასთან, რა ქვია, პრომეთესთან. ხო. პრომეთესთან წადი და ის ცეცხლი გამოართვი. რო წაიღოს მოტანა რატო არ იცი ცეცხლის? ეხლა რა მოხდება? ცეცხლის გამოართვი, იმიტომ რომ მერე ჩაქრება შუქი და დავიწყებთ ბოდიალს. მართალია, მართალია. მე კი წავალ, არ არის პრობლემა, მაგრამ რა მაინტერესებს იცი, სულ პრომეთეს რო აქვს ეს 24 საათი, ეს ცეცხლი რო ისე რო არანაირი პრობლემა არ აქვს. საიდან აქვს? საიდანაა გენაცვალე და ოლიმპოს მთადან ლევათაა გადმოყვანილი. ლევი ცეცხლი აქვს მაგას. ლევი ცეცხლი. აბა? რა ლევი ცეცხლი. ხედა. მე ეხლა მე თუ სად ბრძანდებით? სად ბრძანდებოდით? გიჟია რა ეს, გიჟია ეგ ის. ვინ არის ეს? კაცო? ვინა? არქიმედე. რატოა გიჟი? ბიჭო, შემოვა ამ იმაში საბაზანოში, აავსებს წყალს იმის ვანას, ბოლომდე აავსებს. წყლით. გამოექანება წყლით. აავსებს ვანას, გამოექანება 100 მეტრი და ჩაეთ გალაფუნება შენ. გადმოასხამს, დაწუწავს ამ წყალს კიდე თავიდან. გიჟი ხარ ვინა ხარ შენა? გიჟი ხარ? ვა! ვა. ვინა? აი ეგრე შვებოდა სულ ეგეთი გიჟი იყო და ადრეც გამოექანებოდა, აავსებდა ვანას, გამოექანება ჩადგალაფუნდებოდა, გადმოასხავდა ამ წყალს, გამოვარდებოდა მერე ევრიკა, ევრიკა. ხედა. გიჟი ა ვინ არის ეგ? ეხლა კიდე მერე ის რო ღლონტი რო მაესტროზე გადავიდა, ეხლა აავსებს წყალს, ჩადგაფუნდება შიგნით, გადმოასხავს და მაესტრო, მაესტრო. გიჟი არის ეგა, ვინ არის? გიჟი არის ალბათ ეგა, ვინ არის? გიჟი არის, მე რა ვიცი. ვაშია წუხაგული, მერე იმ ქალის მცხვენია კაცო. რომელი ქალი? ვაი, ქვევით პოსეიდონი ცხოვრობს და ჩაუშვი გაუფუჭა ჭერი კაცო. პოსეიდონი. ამოდის, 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 რა გაახურებს პოსეიდონის დედა, დედა, მაგის დედა, პოსეიდონის დედა. ვინც არის კაცო? ხო, ხედა. სირცხვილი არის რა, იგი მერე ისა. გუშინ ერეკლეს ბიჭი. ერეკლეს ბიჭი არ არის? პატარა მოჭუჭყლული. ხო. დაიწყეს იმის თამაში იქ. ჯერ შეჯიბრება დაიწყეს, მოდიო, კენტავრის ბიჭს შეეჯიბრა. რომელი? რაში შეეჯიბრა? ერაკლეს პატარა რაში შეეჯიბრა? ცირბილში. ავთოს მამა? ხო, მაგაზე გეუბნები. ხო. ცირბილში შეგეჯიბრებიო, მოდი, კენტავრის ბიჭს ეუბნება. იმას გაასწრებს, ოთხი ფეხი აქვს გიჟი ვიდარბის. მერე რაო? იპოდრომზე ათლას უხდიან თითო საათში. მოიკატაოზეთ. გაასწრო, გაასწრო, დაიწყო ტირილი მერე. დაიწყეს, მოდი ეხლა ის ვითამაშოთ რაღაცა. დაიწყე რა ბირთ-ბურთი. რაო? ბირთ-ბურთი რაღაცა. ეხლა შემოვიდა ბირთვი არის ასეთი რაღაცაში შემოიგონეს, ისა გამოიგონეს, მერე დაარტყა და შემომიგდეს ფანჯარაში ბირთვი. აი, ესე ჩამიარა. რას ლაპარაკობ, კაცო? კიდე კაი რო კიდე კარგი შუშა არ არის გამოგონებული თორე ხო ჩაგვიმტვრევ მე. აბა რა, კაცო, აბა რა. კიდევ კარგი, კიდევ კარგი, კაცო, აბა რა. კიდევ კარგი. ვინ არიან ესენი, კაცო? კიდევ კარგი. რა გაცვია? დავსველდი, ჰა? რა ფეხზე რა გაცვია რა არის? რა არის ეს? რა კიდე ბოტასებია რა. რა არის? რა არის? ბოტასები. რა არის ეგ? ბოტასებია რა კიდე? რა არისო? ბოტასები. ვერ თქვენ ხო იცით თქვენს გარდა. რა გაცვია? ბოტასები მეც რა. მოიცა, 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 მოიცა. შეხედე მუზიკოს როგორი ხდება თეთრი ზეწარი. ოფციათ რა. ო, იცინე, იცინე, იცინე ეგრე ო, დამცინე, იცინე შენ. გადი გაცი ბარგა. გადი გაცი ერთი. დამცინე, დამცინე ეგრე დამცინე და აი ეგ ისა. გადი გაცი. პოტასი! აი აი აი. რა კაი არის, რა კაი არის, რა ნახავ ყველაფერს. პოტასი! ო, დამცინე, დამცინე ეგრე. დამცინეს და ეგ ზეწარი რო შემოგიხვევი აქ და რო ზიხარ, ის ქალი დამლაგებელი საწყალი მთელი დღე ეძებს გადასახადად. ო. გადასაფარებელი მინდაო მაგიდისო. მაგიდას უნდა გადავაფარო, სუფრა გაშალა ისა და ის უნდა მოვიდესო. რომელი ზეწარი წამოგიღე შენ? რომელი ზეწარი წამომიღე? გადასაფარებელი არის დამცინე, დამცინე, ო მაგას გეუბნებ. სტუმარიუსი უნდა მოვიდეს და ელოდება. ვინაო? სტუმარიუსი უნდა მოვიდესო. ვინ უნდა მოვიდესო? სტუმარიუსი. ხო და ვინ არის ეგა? ვინა და ნოტარიუსი. აჰა. ნოტარიუსიო? ხო, უნდა მოვიდესო და ისე მიუტანე დროზე. რა მინდიუსიო? დაფნა კიდე ლობიოს ხარშავს, მოიცადე, მოტრიალე თავი. ლობიოს ხარშავს და ცოტა დაჭირდება. აჰა. გეგობა კაცო, ნუ გაპუტე ჩვენ რა არ გვჭირდება ჩვენ ეს. გაპუტული არ არის ეს თავზე კი არ ეძდება მაგას, ა? გაპუტული არ არის. შენ. მერე კიდე ისა. თუ ისა ხართ, იყავი თუ არა 4 საათი გავიდა უკვე. რა? მერე? სხვასაც უნდა საუნაში შემოსვლა კაცო, გადით რა. მე ვერ დავამატებ. გავიდა დრო. მე აღარ დამრჩა ფული. მე დავამატებ დავაი კაცო რა. საუნაში აბა ორთქლი აქ არ შემოსულა ტყუილად ვძივართ ამდენი ხანი. ე ესა თუ არ შემოსულა ვერ გაგაჭარო. კაცო.